მომავალ დღე ვიღვიძებ, მაგრამ ერთხელაც მიღალატებს, როგორც ნაგანის უკანასკნელი თვია. ერთხელაც ვეღარ გავახელა რეულის ფერთვალებს და გეტყვი, შენთან ადრე მოვიდა, შენთან კი მოვა გვიან. ვერაფერს ვერ წავიღებ შენი სუნთქვის გარდა, და ესეც ალბათ შუა გზაში დამეკარგა მინდა, მაგრამ ვერ ვერევი სუიციდს. ოთახის ფანჯრიდან სულ მიცდის სულის მჩიც, რომ შევახებ თიც, მე მაშინ დამენძრევა. ვეღარ შემაჩერებს შემდეგ შენი ფსიქოლოგია, ეს უკვე მორგია, დაიფიქრე, ბატირდები და გიგრძნობ, მაგრამ შემიწირა მელანქოლია, მხომ გჯერა, რომ მეც მინდოდა გაგრძელება, რომ მეც მსურდა ოჯახი და მომავალი, მაგრამ კარიერა არა, მასზე არასოდეს მიფიქრია, რადგან ვერ ვიპოვი ამ ქალაქში ჩემი თავი. მე მიმატოვებს ფურცლები, ვერ წერის ნებასაც, ალბათ გოეთე თავიდან დაწერს ჩემზე, და იცი მან შემარქვა ნაცხოვრები პერსონაჟი, რომელმაც ვერ გაუძლო, ვერ გაქაჩა, დაიბრიდა. მეც მიგატოვებ, როგორც ყველა მიგატოვა, მაპატია ვერ შევძელი, ყოფილიყავი მე მშია, და მხოლოდ ის გამიგებს, ვინც თავი მიხიდა თვითმკვლელს. მეც არ ვუღალატებ ნაგანის ბოლო თხვიას.